დღემშვიდობის მოგესალმებით, მიყვარს სამშაბათი, მიყვარს 4 საათი და განსაკუთრებული სტუმარი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ თქვენთვის, თქვენივე თხოვნით ჩვენ სტუდიაში იმყოფება, ასტროლოგი სოფია ბზეკალავა. ესე ძალიან მოკლე დროში მიმოიხილავს ყველაფერს, რაც თქვენთვის უმნიშვნელოვანესია. მანამდე მადლობას გიხდით იმისთვის, რომ გვისმენთ ტალღაზე 106.9, ასევე ლაივ რეჟიმში ფორტუნაჯის მეშვეობით და გვაკვირდებით და გვიყურებთ ჩვენი ოფიციალური Facebook-ის მეშვეობით, ასევე ტელეკომპანია Music Box-ში ამ ჩანაწერს აუცილებლად იხილავთ. მოკლედ, ყველა მხრიდან კამერები გვაქვს და ღია ვართ იმისათვის, რომ ყველა თქვენს კითხვას უპასუხოთ, თუმცა კითხვებისთვის განკუთვნილი გვექნება კონკრეტული დრო გადაცემის დასრულებამდე 5 წუთი, ამიტომ მოიწერეთ თქვენთვის მნიშვნელოვანი კითხვები და ჩვენ აუცილებლად შეძლებს და გვარად ყველა კითხვას გავცემთ პასუხს. სოფია, მოგესალმები და ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მსვენელებს. კარგ წელს ვუსურვებ პირველ რიგში. საუკეთესო 2021 ვუსურვებ ჩვენს მსმენელს. სოფია, პირველი რაც მნიშვნელოვანია, წითელი მაისურით გვეწვიე. მე მესმის, რომ ფორტუნას ფერებში, ლოგოს ფერებში, თუმცა იყო საუბარი, რომ წითელი ასე თუ ისე ის ფერია, რომელიც ზუსტადაც რომ არ უყარს ხარს, თუმცა შემდეგ სხვა ვერსიები გაჟღერდა და ამითი დაიწყო და შემდეგ 12-ვე ნიშანს გადავწყდეთ სათითაოდ. კი ბატონო, გეტყვით, პირველ რიგში წითელი ვერძისფერია, მე ვერძი ვარ ზოდიაქოს ნიშნით, ამიტომ მომწონს ეს ფერი და ვერძებს საერთოდ უხდება წითელი, პირდაპირ გეტყვით, ეს ერთი. მეორე, მე ზოგადად არ ვარ არანაირი ფანატიზმის მომხრე და ამიტომ ვფიქრობ, რომ ასტროლოგია საერთოდ ადამიანებს ათავისუფლებს ძალიან ბევრი კომპლექსებისგან და არა პირიქით, და შესაბამისად რაღაც აკრძალვები ჩემთვის მაგალითად არ არსებობს. თუ კი თქვენ წითელი ფერი გიხდებათ, ხარ ის ნუშეგეშინდებათ ამ შემთხვევაში. ანუ ზოდიაქოს ნიშნის და საკუთარი ფერის მიხედვით უნდა იყოს ყველაფერი. ახლა მე აღარ ჩავერევი, დაგტოვე პირდაპირ ეთერში მარტო, თუ შეიძლება ასე ითქვას, და თითოეულ ზოდიაქოს ნიშანზე რომ მოგვიყვე, როგორი იქნება ჩვენთვის 2021 წელი. ზოგადად რამოდენიმე სიტყვით რომ ვთქვათ, წელიწადი რას გვპირდება, რა რა ენერგიები მოდის, ესე გეტყვით. პირველ რიგში აუცილებლად უნდა ვთქვათ ის, რომ ასტროლოგია არის ვარაუდის მეცნიერება. აქედან გამომდინარე, მიმდინარე წელიც ჩვენ შეგვიძლია ჰიპოთეტურად ვივარაუდოთ დაახლოებით რა, ისე ვთქვათ, რა ტიპის მოვლენებს შეიძლება გვიმზადებდეს ეს პლანეტათა განლაგება. თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის ის, რომ ადამიანის ნება არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი. ამიტომ პლანეტები ხქმნიან მხოლოდ დეკორაციებს და ამ დეკორაციებში ადამიანი თვითონ ირჩევს როგორ მოიქცეს და ნებისმიერ ჩვენგანს გააჩნია სხვადასხვა მომავლის ალტერნატიული ვარიანტები გვაქვს. ასტროლოგია საერთოდ არის მომავლის ალტერნატიული ვარიანტების გამოთვლის შესაძლებლობა, სწავლება მინდა გითხრათ, იმიტომ რომ მას ჯერაც არ აქვს მეცნიერების სტატუსი, ეს პარამეცნიერება, ეს არაფორმალური, ესე ვთქვათ, სწავლება გახლავთ. და შესაბამისობაში შესაბამ მეწყულის ენერგეტიკას და ძალიან ბევრი ადამიანმა იცის ალბათ ასტროლოგიაში ჩახედულიც თუ არ არის იმანაც კი, რომ 21 დეკემბერს ჩვენ მქონდა სატურნი და იუპიტერის შეერთება და ეს იყო ზუსტად მერწყული ზოდიაქოს ნიშანში და ამ პერიოდიდან მოყოლებული სამყაროში იწყება ტენდენციები, რაც შესაბამება ძირთად მერწყული ზოდიაქასთვის დამახასიათებელ ენერგეტიკას და ეს არის პირველ რიგში ჯანსაღი სამოქალაქო საზოგადოება, გუნდურობის პრინციპი და 2021 წელი იქნება წელიწადი, რომელიც ძალიან გამოკვეთს ამ ტენდენციებს. ანუ გუნდურობა იქნება მნიშვნელოვანი. ადამიანები გააცნობიერებენ, რომ ერთად ვერ შეძლებენ, მაგრამ რამოდენიმე ადამიანი თუ კი გაერთიანდება საერთო მიზნით, საერთო ინტერესებით, უკვე შესაძლებელი იქნება მნიშვნელოვანი სასარგებლო საქმეების კეთება. ამიტომ 2021 წელს მე დავარქვევდი მეგობრობის და გუნდურობის წელიწადს და ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ საზოგადოება გაცილებით უფრო კონსოლიდირებული გახდება, ვიდრე იყო 2020-ში, იმიტომ რომ ფაქტობრივად 2020-ში ჩვენ დავთითო კაცთით და ჩავიკეტეთ, მოგვიწია, ჩავკეტილიყავით საკუთარ სახლებში და 21 წელი არის უკვე გაერთიანების წელი. იქნება ეს ონლაინ თუ იქნება ეს ღიაც, ესე ვთქვათ, მე იმედი მაქვს, რომ უკვე გუნდურობის პრინციპი ღია სივრცეებშიც იქნება შესაძლებელი 2021-ის მეორე ნახევრიდან განსაკუთრებით. მაგრამ ყველაზე მთავარი კონცეფცია ზუსტად ის არის, რომ ადამიანები დაიწყებენ ესე გუნდებად გაერთიანებას, სასარგებლო ჯგუფებად, მეგობრულ, ესე ვთქვათ, დაჯგუფებებად გაერთიანებას იმისთვის, რომ რაღაცა მნიშვნელოვანი საერთო მიზნები დაისახონ, თუნდაც წამოიწყონ ახალი საქმეები მაგალითად. ამიტომ ნებისმიერი ზოდიაქოს ნიშნისთვის ეს ტენდენცია, გუნდურობის პრინციპი იქნება ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებლად გვახსოვდეს. მეორე და ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი 2021 წლის გახლავთ ის, რომ ეს არის აღმოჩენების წელიწადი. ამ წელს ჩვენ ძალიან ბევრ აღმოჩენებს ვიხილავთ, ეს სოფლიო მასშტაბით იქნება, ეს იქნება
მედიცინაში, ეს იქნება ტექნოლოგიური აღმოჩენები და საერთოდ 2021 წლიდან აქტიურად იწყება პროცესი ტექნოლოგიური განვითარების, ტექნოლოგიური რევოლუციის და წლების მანძილზე სამყარო გახდება გაცილებით უფრო კომფორტული. თუნდაც ის რომ ჩაცაჩა იკეტა და ფრენები ფაქტობრივად აღარ სრულდება, აღარ ფუნქციონირებს და ავიაციას სამხელა დარტყმა მიადგა, ეს აუცილებლად ნიშნავს იმას, რომ აი სფერო გადაეწყობა აუცილებლად. ან ძალიან ბევრი სფერო გადაეწყობა, მინდა გითხრათ. ვიღაცას შეიძლება მოსწონდეს ეს, ვიღაცას არა, მაგრამ მნიშვნელოვანი ის არის, რომ იცვლება სამყარო, ამიტომ თუკი თქვენ ხართ ადამიანი, რომელსაც არ ეშინია სიახლეების და ზოგადად არ ეშინია იმის რაღაც მოსინჯოს, კარგი, არ გამომივიდა, მაგრამ სხვანაირად ვთქვი ხომ? და ვისაც არ ეშინია ზუსტად აი უარის მიღების, წაგების მაგალითად, ეს ხალხი გაცილებით უფრო მალე და მარტივად ეცინება, იმიტომ რომ თუკი უზის ვირთხის წელში დაბადებული და წაგება არ უყვართ ხუბებს და ასე და ასე ხილები არიან ზოგადად, ვირთხას ურჩევნია სიტუაცია აკონტროლოს. აქედან გამომდინარე მე გირჩევდით, რომ აყევით აი მერწყულის ვიბრაციებს, ეს ჰაერისტიქია, მინდა გითხრათ, ჰაერისტიქია ზოგადად არის ისეთი სტიქია, რომელიც ყველაფერში ხედავს შესაძლებლობებს. ამიტომ დაინახეთ შესაძლებლობები, ეს და შრომელები უნდა ვიყოთ როგორც აუცილებლად, იმიტომ რომ ხარი მოდის და ხარი წელში დაბადებული ადამიანებს რა თქმა უნდა ეს 12 წლიანი ახალი ციკლი, მაგრამ ზოგადად ხარის წელი ყველა ადამიანს აძლევს ესეთ ესე ვთქვათ მესიჯს უგზავნის, ვისაც აქვს იმის პრინციპულობა, რომ დაისახოს გრძელვადიანი გეგმები, სადოს ერთგან სადოს მეორეგან არ შეეშინდეს, პრაქტიკაზე დატესტოს, პრაქტიკაზე აითვისოს, ანუ მხოლოდ სერტიფიკატების ფრიალით არა, იმიტომ რომ 2022 წამდე პერიოდი ეს არის პათოსის გარეშე, პრაქტიკაზე უნდა დაანახოთ თქვენ საზოგადოებას და თუნდაც სამყაროს რა შეგიძლიათ და უნდა იყოს ზუსტად აი ადამიანები, რომლებიც შესაძლებლობებს არ უშვებენ ხელიდან და ისახავენ გრძელვადიან ესე ვთქვათ გეგმებს და არ გადაუხოვენ ამ გეგმებს. ნახეთ, რომ ხარის საერთოდ თავის ბუნებით არის ძალიან მშრომელი, მას არ უყარს ადამიანები, რომლებიც ურიგოდ წინ მიძრებიან ხოლმე. აქედან გამომდინარე, ამ წელს ყველაზე მეტად მომართლებთ ადამიანებს, ვისაც საკუთარი სიტყვის ფასი ესმის და პირობები ესე ვთქვათ შესრულება შეუძლია. ადამიანები, რომლებიც ორსახოვნები არიან, უყართ რაღაც ესე ვთქვათ ქოთანს იქედან გამოაბან ყურის აიდანაც თვითონ თვლიან საჭიროთ, ძალიან ბევრ პრობლემებს წააწყლებიან ამ წელს. ვერძით უნდა დავიწყოთ, ეს არის ზოდიაქოს პირველი ნიშანი, ყველაზე ესეთი ლიდერული ხასიათის ქონი ადამიანები იბადებიან. ვერძისთვის წლევანდელი წელი არის ძალიან მნიშვნელოვანი სეპარაციის, ანუ ეს არის სეპარაცია ძველი სისტემიდან რაღაც ახლისკენ, მინდა გითხრათ. ეს შეიძლება იყოს მაგალითად მომაბეზრებელი ურთიერთობების დასრულება, შეიძლება იყოს პირიქით რაღაც ახალი ურთიერთობების დაწყება. ეს შესაძლებელი იყოს სამსახურეობრივი ცვლილებები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს არის წელიწადი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან ესე ვთქვათ ნიშნულზე დააყენებს ვერძის ცხოვრებაში მეგობრებს და მათ ჩართულობას ცხოვრებაში, ვერძის ცხოვრებაში. თუმცა ეს შეიძლება მოხდეს ნეგატიურადაც და პოზიტიურადაც. აქ უკვე იმაზეა დამოკიდებული, თავად ვერძი რამდენად წინდახედული იქნება ამ ტიპის ურთიერთობებში, იმიტომ რომ ზოდიაქოს ამში დაბადებულ ადამიანებს გულუბრყვილობა ახასიათებთ, მინდა გითხრათ. მათ ხშირ შემთხვევაში არ უყვართ გადამოწმება, ენდობიან ადამიანებს და შესაბამისობაში მინდა გითხრათ, რომ ეს წელი დაგანახებთ იმას, რომ ყველა ვინც თქვენ გიღიმი, თქვენი მეგობარი არ არის და მოგიწევთ ძალიან ესეთი კვეთრი საზღვრების გავლება და საბოლოო ჯამში თქვენ ამით ძალიან მოიგებთ. თუმცა ასევე ძალიან აქტუალური იქნება გუნდური პროექტები და ნებისმიერი ტიპის გუნდური პროექტი შესაძლებელია სამომავლოდ სერიოზულ ტრამპლინად იქცეს თქვენს ცხოვრებაში, ასე რომ ვერძებს რეალურად კარგი შანსები ელოდებათ ამ წელიწადს. კუროს ზოდიაქოს ნიშნით დაბადებული ადამიანებისთვის წლის პირველი დეკადა, ეს არის პრინციპში პირველი ნახევარი, სადღაც ივლისის ბოლომდე პლუს მინუს იქნება გამოწვევებით ცავზე. Ну, გამოწვევებში გულისხმობთ იმას, რომ ყველაზე მეტად რას თქვენ არ გიყვართ, ძვირფასებო, ძვირფასო კუროებო, ეს არის რყევა. ეს არის სიტუაციები, რომელშიც ძნელია პროგნოზირება, ხვალ რა უნდა მოხდეს, დაუგეგმავი სიტუაციები და აქედან გამომდინარე კუროებს შესაძლებელია კონდეთ ემოციური სტრესები. ეცადეთ პირველში მოუფრთხილდეთ საკუთარ იმიჯს და ეს არის წელიწადი, როდესაც თქვენ შეიძლება შეიცვალოთ სამსახური, მაგრამ თუკი თქვენ სამსახურიდან მიდიხართ, შეიძლება უკან ძალიან ბევრი ადამიანი გამოკვეთ, ასეთივე განაცხენებული და შესაძლებელია მომავალში რაღაც ახალი ბირთვი შექმნათ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს წელი არის გუნდური პრინციპის წელიწადი და ამიტომ ნებისმიერი ზოდიაქოს ნიშნის ადამიანს ექნება საშუალება იპოვოს თანამოაზრები ან ერთი იდეის ქვეშ გაერთიანოს
სხვა ადამიანები. კუროსაც ექნება აუცილებლად გარკვეული შანსები, თუმცა კუროებს სიახლეები არ ყოფთ, ამიტომ ყველა ის ადამიანი, რომელიც კუროს ნიშნით დაიბადა, წლევანდელ წელს აუცილებლად უნდა იყოს მზად იმისთვის, რომ აკეთოს რაღაც ისეთი, რაც აქამდე არ გაუკეთებია, საკუთარი თავი მოსინჯოს რაღაც ისეთ სფეროში, რომელიც მისთვის თუნდაც უცხო და ადაპტირდეს სიახლეებთან. ტყუპების ნიშნით დაბადებული ადამიანები, ტყუპის ნიშნით დაბადებულები, მინდა გითხრათ, რომ 2021 წელი 22-ის პირველი დეკადის ჩათვლით 4 ზოდიაქოს ნიშნის ადამიანს უმზადებს კარდინალურ ცვლილებებს. ეს პლუსშიც შეიძლება იყოს, მინუსშიც, ამიტომ უნდა გამოიყენოთ, როგორც სერფერები იყენებენ ტალღის კიმზე უნდა მოექცეთ. ეს არის ტყუპი, ეს არის ფილტოსანი, ეს არის ქალწული, ეს არის თევზები. ეს 4 ნიშანი აუცილებლად იღებს შანსებს მართლაც რადიკალურად შეცვალოს საკუთარი ცხოვრება. აქ შეიძლება იყოს ტყუპის შემთხვევაში მაგალითად, შეიძლება იყოს ემიგრაცია, შეიძლება იყოს ძალიან ბევრი გადაადგილებები, უცხოეთთან ახალი კომუნიკაცია, კავშირები, ახალი ადამიანები. ეს არის წელიწადი ტყუპებისთვის აღმაფრენის პირდაპირ გეტყვით. თქვენი იდეოლოგია შეიცვლება, ხედვები შეიცვლება, ფასეულობების გადაფასება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და თუკი თქვენ აქამდე რაღაც ინტელექტუალური რესურსი აგროვეთ, თქვა, ცოდნა აგროვეთ, გამოცდილება აგროვეთ, პრაქტიკა აგროვეთ, ახლა გეკნებათ საშუალება, რომ სამყარო მოგისმინოთ, ადამიანებმა მოგისმინონ. ამიტომ ერთ-ერთი კარგი, რასაც სურჩევდი ტყუპებს, ვინც გარკვეული ისეთი გამოცდილება დააგროვა უკვე საკუთარ საქმიანობაში, გაეცით ეს ცოდნა, გადაეცით უკვე, ანუ დრო დადგა უკვე დრო იმისთვის, რომ ადამიანებს თქვენი შეხედულებები, თქვენი კონცეფცია, თქვენი პრაქტიკა, რაც დააგროვეთ ტყუპი პრაქტიკოსი ნიშანია, რაღაცნაირად გაუზიაროთ მოკლედ. კირჩხიბის ზოდიაქოს ნიშანი არის მომდევნო ნიშანი. კირჩხიბისთვის არის ძალიან საინტერესო წელიწადი. ეს არის აკაც, ესე ვთქვათ, ძალიან ინდივიდუალურია. როგორ ცხოვრობდა აქამდე ადამიანი? რა დააგროვეთ? მოკლედ, ყველა ზოდიაქოს ნიშანს იგივეს ვეტყოდი, რა დააგროვეთ? იმიტომ რომ ნებისმიერი წელიწადი არის რაღაც გარკვეული ნაყოფის მომკის წელიწადი, მინდა გითხრათ. კირჩხიბის შემთხვევაში ეს არის ვალების გასტუმრების წელიწადი. ვალებში შეიძლება პირდაპირ გაგებით ვალებიც გულისხმებოდეს, ასევე შეიძლება იყოს რაღაცა საბოლოოდ დასრულება გარკვეული თუნდაც ფინანსური ვალდებულებები. ეს შეიძლება იყოს კრედიტის დახურვა მაგალითად, სიტყვაზე, საბოლოო შენაძენის გაკეთება. ეს შესაძლებელია იყოს გარკვეული ვალის გადახდა თქვენი ასაკით უფროსი ნათესავების მიმართ. ეს არის დედა, мама. შესაძლებელია ეს იყოს ასევე აუცილებლობაც, რომ გაიღოთ რაღაც რესურსი, გაიღოთ ყურადღება, გაიღოთ იმ ადამიანებისთვის, ვინც გაგზარდათ, საიდანაც მოდიხართ, თქვენი ფესობი სადაც არის. ზოგიერთი კირჩხიბის შემთხვევაში შესაძლებელია ეს იყოს ასევე აუცილებლობა დაბრუნდნენ სახლში, დაბრუნდნენ ფესვებთან და ეს ნამდვილად ცუდი არ არის, მით უმეტეს თუ გავითარცნებთ, რომ კირჩხიბებს უყვართ ძალიან საკუთარი ფესვები, საკუთარი ოჯახი, საკუთარი სახლი. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია კირჩხიბის ცხოვრებაში და ასევე კირჩხიბებს ურჩევდი მოუფრთხილდნენ ჯანმრთელობას, აქაც იგივეს გეტყვით. თუკი თქვენ აქამდე აგროვეთ წენა, ტკივილი, ესე ვთქვათ, გარკვეული შური ან ბოღმა, მაშინ ვალის გადახდა მოგიწევთ გარკვეული ჯანმრთელობის ესეთი პროფილაქტიკის კუთხით. Ну, შესაძლებელია რომელიმე ორგანოზე გადავიდეს ეს, იმიტომ რომ ნებისმიერი ნეგატიური ენერგია, ფიქრები, ნეგატიური ფიქრები პირდაპირ ურტყამს ორგანიზმს, იცოდეთ? ან ორგანიზმში კონკრეტულ ორგანოს ურტყამს, კირჩხიბებს უსტი ამხრივ, მაგალითად კუჭი აქვს, კუჭრეთ ვაგებთ, ამიტომ ძირითადად მაინც ამას მოუფრთხილ ნენ, თუმცა აქაც კიდევ ვიტყვი, მე არ მომბობ ყველაზე არ არის აქ საუბარი, ეს არის ძალიან ინდივიდუალური, ამიტომ გააჩნია რა აგროვეთ თირფასო კირჩხიბებო, იმის მიხედვით მოგიწევთ, ესე ვთქვათ, გარკვეული გათავისუფლება, ანუ დაიხურება თქვენი ვალები, ან მოგიწევთ ვთქვათ, ესე ვთქვათ, რაღაცა გარკვეული ვალების გადახდა. ლომებისთვის დიდი სიყვარულის წელიწადი მოდის, მინდა გითხრათ, თუკი თქვენ ისეთი ამ ზოდიაქოს იმისეთი ნიშნით დაბადებული ადამიანები ხართ, რომლებიც ჯერ კიდევ მარტო არიან და არ უპოვნიათ საკუთარი მეორე ნახევარი, მაშინ მომზადეთ, ძალიან დიდი სიყვარული მოდის თქვენ ცხოვრებაში. თუმცა შესაძლებელია აქამდე იმყოფებოდით რაღაც ურთიერთობაში, თუნდაც გორწინებაში, მაგრამ ამოწურა შეიძლება ამ ყოველფერმა საკუთარი თავი, ესეთი სიტუაციებიც არის და მეთანხმობით ალბათ. ამიტომ ეს წელი მოგცემთ პასუხისგებლობას ძალიან მნიშვნელოვანს, თუკი თქვენ მაგალითად გაქვთ რაღაც ურთიერთობა, რომელში თავს ბედნიერად არ გდობთ, მაგრამ რაღაც ვალდებულებები გაგაჩნიათ და ამის გამო ვერ ასრულებთ, თქვენ ცხოვრება შეიძლება მოვიდეს ახალი ადამიანი, რომელთან ურთიერთობა შეიძლება იყოს რაღაც სუფთა ჰაერივით თქვენთვის, მაგრამ პასუხისგებლობების სწორად განანაწილება აუცილებლად მოგიწევთ და 2021 წელი არის წელიწადი, როდესაც ლომებს მოუწევთ საკუთარი ეგოს ცოტა
ასე ვთქვათ შემცირება, გარკვეული კომპრომისები, ასევე ეს არის წელიწადი, როდესაც ძალიან მნიშვნელოვანი ჩართულობა მოგიწევთ საკუთარი შვილების ცხოვრებაში, თუ კი რა თქმა უნდა ყავთ, ანუ ბავშვები მოითხოვენ და ზოგადად თუნდაც გააზრდილი შვილები მოითხოვენ გარკვეულ რესურსებს თქვენი მხრიდან. ეს შეიძლება იყოს მათ ცხოვრებაში მიმდინარე მნიშვნელოვანი მოვლენები, რომელშიც ჩართულობა თქვენი მხრიდან მნიშვნელოვანი და აუცილებელი იქნება. თუმცა აქაც შესაძლებელია მოგიწიოთ გარკვეულ დათმობებზე წასვლა, გარკვეული კომპრომისები, ну, რაღაც ვალდებულებების აღებაც შესაძლებელი არ არის გამორიცხული, ამიტომ ძვირფასად ომებო. ეს წელი თქვენთვის არის მნიშვნელოვანი წელი, ძირითადად რომელიც შეეხება ბავშვებს და შეეხება პირად ურთიერთობებს. მომდენო ნიშანი ქალწულია, ქალწულია, მომდენო ნიშანი. ქალწულისთვის წელიწადი არის მნიშვნელოვანი იმ კუთხით, რომ აკაც გააჩნია რა დავაგროვეთ და ჩვენ ასევე აღვნიშნეთ, რომ 4 ნიშანი, რომელსაც 2022 წლამდე აქვს ძალიან მნიშვნელოვანი რადიკალური ცვლილებების ეტაპი, ერთ-ერთი მათ შორის არის ქალწული. ქალწულის შემთხვევაში ეს არის სამსახურეობრივი სფეროს გაუმჯობესება. პრინციპში შემიძლია გითხრათ, ეს არის უფრო რაღაც ახლის დაწყება, საკუთარი ხელით, რასაც შექმნით მაგალითად, ვიდრე იერარქიაში წინსვლა. მე შეიძლება იყოს ჰობი, რომელიც აქამდე უბრალოდ გართობის დონეზე გქონდათ, მაგალითად ვერ ბედავდით მისთვის რაღაც სერიოზული ფორმა მიგეცათ. და შეიძლება იყოს უკვე არსებული სამუშაო გარემო, რომელიც შესაძლებელია თქვენ შემთხვევაში მაგალითად გაუმჯობესდეს. თუმცა ამ ხრივ მოგიწევთ აუცილებლად რაღაც, როგორ ვითხრათ, გარკვეული მოთხოვნების წამოყენება და ქალწული პერფექციონისტი ნიშანია და შესაბამისობაში გარკვეული რისკები, გარკვეული სიახლების შემოშობა თქვენ ცხოვრებაში აუცილებელი იქნება. ქალწულის შემთხვევაში ასევე ვურჩევდი ყურადღებას მიაქციონ ჯანმრთელობას. ზოგადად ეს არის წელიწადი, რომელიც გაძლევთ საშუალებას ბევრი რამე გააუმჯობესოთ, ანუ უკეთეს ლეველზე აიყვანოთ. ეს იქნება ფიზიკური ჯანმრთელობა, ეს იქნება სამსახურეობრივი გარემო, ეს იქნება ის გარემო, რომელშიც ცხოვრობთ. შესაძლებელია ეს იყოს საცხოვრებელი, მაგალითად, რომელსაც თქვენი ხელით შეცვლით, გაარემონტებთ, გადააწყობთ, რაღაც ახლის შენებას დაიწყებთ. ამიტომ კარგი წელიწადია, მინდა გითხრათ. და სხვათა შორის ასევე ძალიან კარგი წელი წადია, თუ კი ემიგრაციას აპირებთ, თუნდაც მაგალითად გადასვლას ერთი ცხოვს ქვეყნიდან მეორე ქვეყანაში, ესეც ძალიან კარგი წელია, იმიტომ რომ ნებისმიერი პროცესი გარკვეული გაუმჯობესების, რომელშიც რაღაც რესურს აუცილებლად ჩადებთ და სადაც რაღაც უნდა აშენოთ, თუნდაც ნულიდან, მაგალითად ძალიან მისასალმებელი იქნება ამ წელიწადს. სასწორის შემთხვევაში ეს არის შემოქმედებითი პროექტების წელიწად. სასწორი ზოგადად არის ძალიან ისეთი შემოქმედებითი ზოდიაქოს ნიშანი, უმეტესობა მათ შორის ხდებიან დიზაინერები, ები სამსახიობო კარიერის მქონე ადამიანები, შოუ ბიზნესის წარმომადგენლები. ამიტომ სასწორებს აუცილებლად ექნებათ შანსი გარკვეული შემოქმედებითი ახალი პროექტები დაიწყონ, მიიღონ მონაწილეობა შემოქმედებით პროექტებში. იპოვონ თანამოაზრეები, იპოვონ ადამიანები, რომლებიც რაღაც გარკვეულ შემთხვევებს მისცემენ და შესაბამისად იქნება საშუალება, რომ სამომავლოდ ეს შემოქმედებითი პროექტი საკმაოდ გრანდიოზულიც კი აღმოჩნდეს. თუმცა თავიდან მოგიწევთ რაღაც, ესე ვთქვათ, პატარა მიდან დაიწყოთ, ესე ვთქვათ, პატარა ნიშნულიდან დაიწყოთ, ჩადოთ რაღაცა გარკვეული რესურსი, შეიძინოთ ახალი მეგობრები, შეიძინოთ ახალი მოკავშირეები იმისთვის, რომ წლებამდე ეს წელს დაწყებულმა შემოქმედებითმა პროექტებმა, თუნდაც შემოქმედებითმა გაერთიანება, იმიტომ რომ შეიძლება რამოდენიმე ადამიანთან გაერთიანებაც იყოს, თუ კი თქვენ ხელოვანი ხართ, მით უმეტეს დიზაინერი თუ ხართ, მაგალითად მომღერალი თუ ხართ, აქედან გამომდინარე ძალიან კარგი წელია იმისთვის, რომ ნებისმიერი ტიპის შემოქმედებით პროექტი დაიწყოთ, თუნდაც აი ძალიან მინიმალური რესურსით. და მომდენო ნიშანი არის მორიელის ასწორის შემდეგ მოდის. მორიელის ნიშნით დაბადებული ადამიანები მოდიან. მორიელებს გავყოფდი ორ ნაწილად, ესე გეტყვით, 2021 წელი გაცილებით დიდი გამოწვევების წინაშე დააყენებს იმ მორიელებს, რომლებიც არიან დაბადებული ოქტომბერში, ნოემბრის დაახლოებით 5-10 რიცხვის ჩათვლით. მათ ცხოვრებაში იქნება მნიშვნელოვანი გამოწვევები, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი კარდინალური ცვლილებების. ძირითადად ეს შეეხება უძრავ ქონებას, ეს შეეხება საცხოვრებელს, ეს შეეხება ოჯახის წევრებთან ურთიერთობებს, საკუთარი ფესვების გააზრების ფაქტორს. ძალიან ბევრი რამ შეიძლება გაანულონ მორიელებმა ამ წელს, იმიტომ რომ მოდი ვთქვათ, პირდაპირ მორიელებს უყვართ საერთოდ კრიზისი, ეს კრიზისის ხალხია და ბევრ მორიელს უყვართ საერთოდ განულება. უყვართ ხოლმე რაღაცა ჩამოანგრიოს ძირეულად, რომ იქ რაღაც ადგილი მოასუფთავოს, რაღაც ახალი დაიწყოს. თუ კი ესეთი მორიელების რიცხვს განეკუთვნებით, ну მაშინ ჩათვალეთ, რომ ეს წელი თქვენია, იმიტომ რომ გამოწვევები აუცილებლად ექნებათ მორიელებს. გარკვეული სირთულები იქნება მათ ცხოვრებაში, რომ არ მოგატყოთ, თუმცა მე მაჩვენეთ მორიელი, რომელსაც სირთულის ეშინია, მორიელს სირთულის არ ეშინია. ამის ძალიან ნათელი
ცნობილი მაგალითი არის ამერიკის პრეზიდენტი ჯო ბაიდენი, რომელიც მორიელი გახავთ ზოდიაქოს ნიშნით და ვიცით რა რა საქში გახდა პრეზიდენტი და მამ აქამდე რამდენი გადაიტანა, ამიტომ ძირფასო მორიელებო აიღეთ მინიმუმ ბაიდენისგან აიღეთ მაგალითი, თქვენ ხართ ადამიანები, რომლებიც ზოდიაქოს მეორე სახს განეკუთვნებიან, ეს არის ტრანსფორმაცია, მორიელ შეუძლია ძველი ტყავი გაიძროს, ახალი ჩაიცვას და ყოველჯერზე ფერფლისგან აღდგეს. ამიტომ კი გამოწვევები გელოდებად იქნება მნიშვნელოვანი გამოწვევები და აქედან გამომდინარე იყავით ზუსტად ამისთვის. შვილდასნები მართლა ძალიან ტკბილი და ესეთი სასიამოვნო ადამიანები არიან. მე ვეძახი ამ ადამიანებს, თუხთუხა ადამიანებს, იმიტომ რომ შვილდასანზე აქტიური, ოპტიმისტი, მხიარული ადამიანი პრინციპში 12 ნიშანს შორის არ არსებობს. თვალები ვცნობ მე შვილდასნებს, თვალები ყოველთვის უცინით. იშვიათად რომ შემეშალოს ადამიანი თუ კი შვილდასანია ზოდიაქოს ნიშნით, იმიტომ რომ ყოველთვის ესე თქვა ჭყიალებთ თვალები, უცინით ხოლმე თვალები და შესაძლებელია თუნდაც მიღები ეკეთოთ, პირბადე ეკეთოთ, მაინც შეიძლება შვილდასნიცნობა. შვილდასნები ძალიან დაგვეჩაგრენ 2020 წელში, მე მგონი პანდემია ყველაზე მეტად შვილდასნებს გავიჭირდა, იმიტომ რომ ეს არის ხალხი, რომელიც გიждდება წანწალზე, ეს არის ხალხი, რომელიც გიждდება მოგზაურობაზე, ეს არის ხალხი, რომელიც გიждდება მეგობრებთან ურთიერთობაზე და დროის გატარებაზე, დიდ თავყრილობებზე, გუგუნი უყვართ, მოკლედ ესე ვთქვათ, ხმაურიანი სიტუაციები უყვართ. შემთხვევითი არ არის რომ შულდოსნის პერიოდი შემთხვევა ყოველთვის საყვარელი შობა, ანუ ესე ვთქვათ, საშობაო დღესასწაულები, იმიტომ რომ ეს არის ხალხი, რომელსაც უყვარს გართობა, ეს არის ორგანიზატორული ნიჭის მქონე ადამიანები და დღესასწაულების მოყვარული ხალხია მოკლედ. ამიტომ პანდემიან ძალიან დაგვიჩაგრამ შულდოსნები. თუმცა 2021 წელი მათთვის გაცილებით უფრო უკეთესი იქნება. პირველ რიგში ისინი ახალ კონტაქტებზე გავლენ, ახალ მეგობრებს შეიძენენ. ძალიან ბევრ მათგანს ექნება საშუალება საქმიანი ურთიერთობები წამოიწყოს უცხოეთთან. ეს შესაძლებელია დისტანციურიც იყოს, მაგრამ ძალიან პერსპექტიული იქნება, მინდა გითხრათ. ეს არის პერიოდი ისეთი შულდოსნებისთვის, ასევე წარმატებული, ვინც სწავლობს ან აპირებს ისწავლოს და ეს ნიშანი პრინციპში გამოირჩევა ზუსტად იმით, რომ სულ სწავლობს, სულ რაღაცა სწავლობს. ძალიან ბევრი დიპლომები აქვს, ნუ თუ დიპლომები არ აქვს, მაინც სულ ყველაფერს სწავლობენ, იმით, რომ ეს ფილოსოფიურად მოაზროვნე ხალხია და შულდოსთან საერთოდ უყვარს ისწავლოს და მეორე ყველას დაგარიგოს და ძალიან კარგად გამოსძით, იმით, რომ შულდოსნები დემაგოგიური, ესე ვთქვა, ტალანტების მქონე ადამიანები არიან, მათ ძალიან უყვართ ჩევების მიცემა სხვა ადამიანებისთვის და პრინციპში ბევრი მიმართავს კიდეც მათ. აქედან გამომდინარე, მოკლედ 2021 წელი გაცილებით უფრო პერსპექტიული იქნება მათთვის, ვიდრე იყო 2020, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შულდასანი ყავს გარშემო და ვიცი მათთვის როგორი სირთულე იყო პანდემია. პანდემია ყველასთვის სრული იყო, მაგრამ შულდასნები ყველაზე მეტად დეპრესიულ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ, შეიძლება ითქვას. ამიტომ შულდასნებო, სელენა თეთრი მთვარე ახამ შულდასანში, ეს არის ზურგის ქარი თქვენთვის. აქედან გამომდინარე, თუ კი შანსებს გამოიყენებთ, ახალ კონტაქტებს შეიძენთ, რაღაც ახალ წამოწყებებზე გახოთ და მოკეთ მოსინჯეთ ძალები. პრინციპში შულდასანს უყარს სიახლეები, შულდასანი რუტინას პირიქით ვერიტან, აქედან გამომდინარე ვერ ვიტყოდი რომ მას გაუჭირდება ფეხი აუწყოს 2021 წელს. ერთადერთი რასაც ურჩევდი გამომდინარე აქედან, რომ ხარის წელია და ხარს ზოგადად არ უყარს ადამიანები, რომლებიც ამბობენ ის დააკეთებენ მეორეს და მშვილდოსნებს ახასიათებთ, კარგ ხასიათზე მყოფებს გარკვეული დაპირებების გაცემა, რომელიც ხშირად შეუსრულებელი რჩება, იმიტომ რომ შვილდოსანმა აზრი შეიცვალა, ან უბრალოდ სიტუაცია შეიცვალა და უბრალოდ არ უყვართ ახსნა განმარტებები, მინდა გითხრათ. აქედან გამომდინარე, ძირფასო შვილდოსნებო, ეს ის წელია, რომელმაც უნდა გასწავლოთ საკუთარი სიტყვების, ესე ვთქვათ, სიტყვებს უპატრონოთ, როგორც ამბობენ, ანუ იყოთ სიტყვის კაცი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუ კი ესე შვილდოსნებს განეკუთვნებით, რომლებმაც დანაპირების, ესე ვთქვათ, კაცრად შესრულება იციან, ნუ მაშინ აქედან გამომდინარე პრობლემას ვერ ხედავთ, პირიქით კარგი იქნება ეს წელიწადი და ნამდვილად ნიშანი არის თხის რქა. თხის რქებისთვის მიმდინარე წელიწადი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი წელიწადი იმ კუთხით, რომ აი ბოლო წლების მანძილზე, შეიძლება ითქვას ბოლო 3-4 წლის მანძილზე, რასაც აშენებდით, აი ხა მიიღებთ შედეგებს, სერიოზულ შედეგებს მიიღებთ. ძალიან ბევრ რამეში აი დაინახავთ, რომ აი თქვენი ამდენი ხნიანი შრომა, მოთმინება, თუნდაც არ ყოფილა ამაო და რეალურად მიიღებთ ეს შედეგი, შეიძლება იყოს როგორც აღიარებ
ხდება. ასევე შეიძლება იყოს მატერიალური ფაქტორი, მაგალითად, რაღაც გაუმჯობესება, თუნდაც მატერიალური კუთხით. ეს შეიძლება იყოს შედეგი, მაგალითად, აშენებდით სახლს ან არემონტებდით და საბოლოო შედეგს დაინახავთ, რომ თურმე ღირს დაამდენი ხანი, ესე ვთქვათ, რაღაც შრომა, ნაბიჯ-ნაბიჯ, იმიტომ რომ წინა ორ წელიწად ნახევარი თხის ქებს საკმაოდ რთული ქონდათ და ბევრისთვის იყო არა მხოლოდ 2020-19-ის რთული იყო მათთვის, მინდა გითხრათ, ძალიან ბევრი თხის ქიცხოვრებაში რაღაც ეტაპები დასრულდა, დაიწყო რაღაც ახალი, ბევრი ძალიან ბევრი გამოწვევა ქონდა, გასირთულებიც ქონდათ, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს წელიწადი არის უბრალოდ წელიწადი, როდესაც შესაძლებლობა გეძლევათ, აი მიიღოთ უკვე ყველაფერი ამის შედეგი, რაც ღირდა ეს ყველაფერი თქვენი ამდენი ხნიანი, ესე ვთქვათ, შრომა, მოთმინება, თავდადება თუ თუნდაც სტრესული სიტუაციები რის საპირწონეთ მოხდა. ამიტომ თხისქებს საკმაოდ კარგი ეტაპი აქვთ და მით უმეტეს თხისქის ბუნება ძალიან შეესაბამება ხარის პრინციპებს. თხისქები არიან სიტყვის პატრონი ადამიანები, საოცრად შრომელები, ძალიან პრინციპულები. თხისქა არის ზუსტად ის ნიშანი, რომელსაც შეუძლია მოინიშნოს მიზანი და მიზნისკენ თავაუღებლად იაროს, უკან მოუხედავად იაროს. წინ მე ძალიან დიდ პატივს ვცემ ამ ადამიანებს, იმიტომ რომ მათ აქვთ ძალიან მკვეთრად განსაზღვრული გრაფიკი, იციან ხოლმე რას რის მერე აკეთებენ და შესაბამისად მათი შრომა ყოველთვის ფასდება. Ну, პრინციპში თხისქის სიმბოლოს თუ დააკვირდებით, ეს არის ვაცი, რომელიც მიძრება მწერვალზე. განურჩევლად იმისა, წვიმს, თოვს, ქარია, შეიძლება იფოფხო, შეიძლება წამოწვეს ცოტა ხანი დაისვენოს, მაგრამ უკან არ დაბრუნდება. ამიტომ თხისქის ეს პრინციპულობა 2021 წელში ერთნიშნულოვნად დაფასებელია, ხარია ამ ყველაფერს მიესალმება. შესაბამისად ძვირფასო თხისქებო, კარგი წელი გელოდებათ, მეტნაკლებად ყველას. გამოწვევები ყველასთან იქნება და ამიჯერად, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, განურჩევლად აქვს ნიშნისა, ეს არის ნელი განვითარების წელი. ძალიან ისეთი პოპულარული ფრაზა რომ არის, ხეთ, ფრთხილი ოპტიმიზმის წელიწადი გვაქვს, ნელი განვითარების, ძველი რელსებიდან ახალ რელსებზე გადასვლის. მაგრამ საძირკველი, რაც არსებობს, ჩვენ არ უნდა დავანგრიოთ, იმიტომ რომ საძირკველის გარშე არაფერი არ შენდება და ეს არის წელიწადი, რომელიც უბრალოდ ამას გვასწავლის, რომ ძველ საძირკველზე იმ გამოცდილებაზე, რაც ჩვენ აქამდე დავაგროვეთ, მინიმუმ 2020 წელმა რა შესაძლებლობებით და რისი გააზრების საშუალებაც მოგცა, აი ამაზე უნდა დაიწყოს ახლი შენება. მერწყულები გველოდებიან და კიდევ კითხვებიც გვაქვს, ამიტომ ყველა კითხვას დავსვათ ნამდვილად პირდაპირ ეთერში, არ დაგწყვეთ არც ერთ მსმენელს გულს. მერწყული. მერწყულები გველოდებიან კი არა, მერწყულები არიან წლის ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანები, წლის ფავორიტები შეიძლება ისე ითქვას. კარგი გაგებითაც და ცოტა თავისებური გაგებითაც, ამიტომ ამ ნიშანს განსაკუთრებული ყურადღება უნდა დაუთმოთ, იმიტომ რომ 21 დეკემბერს პლანეტა სატურნი და პლანეტა იუპიტერი ზუსტად ამ ზოდიაქოს ნიშანში, ესე ვთქვათ, დაუახლოვდა ერთმანეთს. შესაბამისად მერწყულისთვის 2021 წელი არა მხოლოდ 23 წლის მარტის ჩათვლით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. Ну, პირველი ეტაპი 2021 წელი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იქნება იანვარში დაბადებულებისთვის. 2022-23 წლები უკვე თებერვლის მერწყულებთან იქნება მნიშვნელოვანი სიახლეები. აქედან გამომდინარე, ძვირფასო მერწყულებო, დადგა დრო საკუთარი თავი წარმოაჩინოთ. მინიმუმ შეცვალოთ იმიჯი. ერთ-ერთი წელია, რომელიც საშუალებას მოგცემთ სხვანაირი წარუდგეთ საზოგადოებას. აშენოთ იმიჯი, აშენოთ საკუთარი რეპუტაცია. შესაძლებელია საკუთარი თავი იპოვოთ აბსოლუტურად სხვა სფეროში. იქ არა, სადაც აქამდე იყავით. პირდაპირ გეტყვით, ეს არის წელიწადის შესაძლებლობების და ეს არის წელიწადი გამოწვევების. აუცილებლად, იმიტომ რომ ორი პლანეტა, რომელიც თქვენ ნიშანში დგას, იუპიტერი, ეს არის გაფართოება, შანსები, დიდი, ესე ვთქვათ, მასშტაბური მიზნები და პროექტები და სატურნი, ეს არის მუხრუჭი, ეს არის შეფერხებები, ეს არის წესრიგის და დისციპლინის უპირობო მოთხოვნილება, აქედან მოთხოვნა, აქედან გამომდინარე, თუ კი თქვენ გინდათ მომავალში რაღაც გრანდიოზული, დიდი მნიშვნელოვანი აშენოთ, გინდათ საკუთარი თავი პროფესიულად, გინდათ პროექტები რაღაც ახალი დაიწყოთ, ამისთვის მოგიწევთ შრომა, თვით დისციპლინას უნდა მიეჩვიოთ საკუთარი თავი, უნდა ისწავლოთ თქვენი და სხვისი დროის სწორად, ესე ვთქვათ, ეფექტურად დანაწილება, ანუ ასევე უნდა ძალიან გამიჯნოთ თქვენი პირადი სივრცე, სხვისი პირადი სივრცე, თუმცა მერწყულს ეს პრინციპი ახასიათებს, მერწყულებს საერთოდ არ უყვართ ზედმეტად არავისთვის თავზე მოხვევა და საკუთარი, ესე ვთქვათ, აზრების, ეს თავისუფლების მოყვარული ნიშანია და მისი პრინციპი არის ესეთი, ხშირად ხუმრობ ხოლმე, არ შემეხო, არ შეგეხები.
მე მაგალითად ძალიან მიყვარს მერწყული, მე თვითონ მაქვს ბევრი გავლენა მერწყული და ჩემთვის ყველაზე კომფორტული ადამიანები არიან, იმიტომ რომ მათ ძალიან კარგად ესმით რომ ყველას აქვს უფლება იცხოვროს ისე როგორც თვითონ თვლის საჭიროდ და ისინი არიან ძალიან ტოლერანტულები გარშემოყოფთა მიმართ. სამყაროში ზუსტად ეს ენერგია მოდის, მერწყულის ენერგია მოდის. თავის დროზე ჯონ ლენონი რომ ღეროდა სიმღერას Imagine, სხვათა შორის მასაც ბევრი გავლენა ჰქონია მერწყულის, სადაც ის ამბობს რომ სამყარო როგორც ერთი ადამიანები, რომლებიც აღარ იბრძვიან, აღარ აფრისთვის, ერთმანეთს აღარ ებრძვიან და რაღაც გუნდურობის პრინციპი არსებობს. დაახლოებით ეს პრინციპი მოდის სამყაროში, თუმცა ეს 2021 წელს ნამდვილად არ მოხდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი არსებობს, რომელიც ამ პრინციპს ეწინააღმდეგება და შესაბამისად ჩვენ უნდა ვისწავლოთ ვიყოთ ტოლერანტულები. ამიტომ მერწყულისთვის, უბრალოდ ამიტომაც ვამბობ, არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევების ეტაპი, გააჩნია როგორი ტიპის მერწყული ხართ, იმიტომ რომ ყველა ადამიანი ინდივიდუალურია. ამიტომ არ აქვს მნიშვნელობა მერწყული ხართ რა ნიშნის ადამიანი ხართ. თქვენ გაქვთ თქვენი ინდივიდუალური ჰოროსკოპი, ინდივიდუალური მატრიცა, რომელსაც აქვს თავისი შესაძლებლობები და შესაბამისად მერწყული უპასუხისმგებლო წინახავს და ძალიანაც წესრიგიანი და პასუხისმგებლიანი. გააჩნია რომელი ერთი ხართ. თუკი თქვენ გაქვთ უნარი რომ გარკვეული, ასე ვთქვათ, time management-ი შეიმუშაოთ, რაღაცებს პასუხისმგებლობით მოეკიდოთ, გაითვალისწინოთ სხვა ადამიანები, ჩააყენოთ უნდა საქმის კურსი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მერწყულს ახსნა განმარტებები არ უყვარს. იქცევიან ისე როგორც თვითონ თვლიან საჭიროდ. მაგრამ ასევე სხვა ფსარ განიკითხავენ, მაგრამ ეს წელი გარკვეულ დისციპლინას ითხოვს თქვენგან. მიაქციეთ აუცილებლად ყურადღება ჯანმრთელობას, აქაც მნიშვნელოვანი ფაქტორია, იმიტომ რომ მოგემატებათ პასუხისმგებლობები და პასუხისმგებლობის მატება, როდესაც ეს პასუხისმგებლობები არ არის გააზრებული და არ არის სამაყო ყოველთვის ულტრამს ხერხემალს და ესე ვთქვათ ძვალსახსროვან სისტემას, საყრდენმა მოძრაობას, ვენურ სისტემას, ასევე სისხლის მიმოქცევას და მერწყულები გამოირჩევიან ძირითადად ამ ორგანოების კუთხით სისუსტით. ბევრს აქვს ეს პრობლემა, იმიტომ რომ მათ უყვართ პასუხისმგებლობები მხოლოდ ისეთი, რომელსაც თვითონ აიღებენ საკუთარ თავზე და არ უყვართ პასუხისმგებლობები, რომელსაც ვიღაც უკარნახებს. მერწყულს არ უყვართ, როდესაც ვიღაც კარნახობს, როგორ გააკეთოს და რატომ უნდა მოიქცეს ისე, როგორც ვიღაც კარნახობს. ეს საკმაოდ ერთი რევოლუციონერი ნიშანია, მინდა გითხრათ. ამიტომ წლის ფავორიტები ხართ და ბევრი გამოწვევაც გეოდება წინ, გააჩნია როგორ მიუდგებით. თევზები გვისმენენ. თევზებს აქვთ ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი ბევრი რამის გააზრების, უფრო ფსიქოლოგიურად გააზრების კუთხით და მინდა გითხრათ, რომ აი მენტალობა შეეცვლებათ, შეხედულებები შეეცვლებათ, ფასეულობათა სისტემის სერიოზული გადაფასება მოხდება მათ ცხოვრებაში. განსაკუთრებით კარგი პერიოდი არის მათთვის მაისი-ივლისის ჩათვლით. ეს პერიოდი ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდი იქნება, რომელიც აუცილებლად უნდა გამოიყენონ. ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრებაში, რომელიც თევზების ნიშნით დაიბადა, ეს პერიოდი მოიტანს სერიოზულ წინსვლას. იქნება ეს ახალი შემოთავაზებები, თუნდაც პროფესიული კუთხით. თუკი თქვენ ხელოვანი ხართ, ნუ საოცრად კარგი პერიოდია შემოქმედებით პროექტებისთვის. თუკი აქამდე აპირებდით, გამხდარიყავით მშობელი, იდეალური პერიოდია ამ კუთხით, მაგალითად შეიძლება გაგიმართლოთ, იმიტომ რომ ბევრი ადამიანის ცხოვრებაში, რომელიც თევზების ნიშნით დაიბადა, 2021 წელმა შეიძლება მოიტანოს ფეხმძიმა. ამ დედრობით სქესის წარმომადგენლებზე ვსაუბრობ. ანუ რაღაც გაფართოვების ფაქტორი, მოკლედ. ასევე შეიძლება იყოს ემიგრაცია, შეიძლება იყოს საცხოვრებლის შეცვლა, თუნდაც შეიძლება იყოს მინიმუმს ერთ სახლიდან მეორე სახლში გადასვლა, გაფართოვება. შეიძლება იყოს ახალი ჰორიზონტები, რაღაც ახალი სწავლა, ახალი ინტერესები, ახალი ენთუზიაზმი. აქედან გამომდინარე, ზაფხულის პერიოდი განსაკუთრებით გავითვალისწინოთ, ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. არა მხოლოდ თევზებისთვის, ზოგადად კიდევ ვიტყოდი ყველა იმ შემოქმედებითი ადამიანისთვის, რომელიც 2020 წელმა ძალიან დააპაუზა, იქნებიან ესენი მომღერლები, მსახიობები, ზოგადად შემოქმედებითი, ესე ვთქვათ, პროფესიების წარმომადგენლები, იმიტომ რომ ივლისი, მაისი-ივლისის პერიოდი გარკვეული ამას უთქვა იქნება მათთვის, ახალი პროექტების დასაწყისი იქნება, რომელიც შესაძლებელია მერე რაღაც ნილ-ნილ აშენდეს და 2022 წელს მისცემთ უკვე მათ შესაძლებლობებს გაცილებით უფრო ფართოდ რო გაშალონ ფრთები. ამიტომ დამიჯერეთ სასტარტოდ ეს პერიოდი ძალიან კარგი და განსაკუთრებით უნდა გამოიყენონ ეს პერიოდი თევზების ზოდიაქოს ნიშნით დაბადებულ ადამიანებმა, იმიტომ რომ მათთვის ამ ეტაპზე პლანეტა იუპიტერი, ესე ვთქვათ, ესტუმრება მათ ზოდიაქოს ნიშანს და ამ პლანეტას აქვს ზოგადად უნარი რომ ადამიანები
ესე ვთქვათ, გახაროს, მისცეს საშუალება გაფართოვების, განვითარების, რაღაც მეტი შესაძლებლობების, მინიმუმ ეს არის პოზიტიური ხედვები, მინიმუმ ეს არის ოპტიმიストური განწყობა, რომ რაღაცა ახალი დაიწყება, რაღაცა მნიშვნელოვანი და ოპტიმიზმი და მომავლისწვენა და ამეთანხმები ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია. აქედან გამომდინარე, ზოგადად ისე რომ იცოდეთ ამ პერიოდიდან სამყაროში განწყობაც გაუმჯობესდება ის დეპრესიული ფონი, რომელიც მოგვიტანა იუპიტერმა თხის რქაში 2000 წელსში. აქ იყო იუპიტერი და იუპიტერისთვის ეს საშინლად ვიწრო გაჭედილი მდგომარეობა, ამიტომ რომ თხის რქაში იუპიტერი თავს ძალიან ცუდად გრძნობს თხისკის ნიშანში. აქედან გამომდინარე, განწყობაც ადამიანებში ნელ-ნელა დაიწყებს ამაღლებას, მინდა გითხრათ, გადავეწყობით ცოტათი ესე ვთქვათ ნელ-ნელა ახალ-ახალ რელსებზე. მაგრამ ერთი რამე ყოველას მინდა რომ ახსოვდეს, მეგობრებო, სამყაროში არ არსებობს გარანტიები, პლანეტები გარანტიებს არ იძლევიან. სამყაროში არსებობს მხოლოდ შესაძლებლობები. პლანეტები იძლევიან შესაძლებლობებს და მინდა რომ ეს ყოველას გახსოვდეთ, რომ ანუ პროგნოზი, როგორც ასეთი არ არსებობს. ადამიანის საკუთარი ბედის მჭედელი არის თვითონ, საკუთარი ცხოვრების საჭესთან ზიხართ თქვენ თვითონ. და ეს მომავლის ალტერნატივები ზუსტად ის არის, რომელსაც შეგიძლიათ გაყვეთ იმ შემთხვევაში, როგორია თქვენი ნება. ამიტომ გახსოვდეთ, რომ თქვენი ნება არის უმთავრესი განჩევთ იმის არა ზოდიაქოს ნიშნით ხართ დაბადებული და ნუ იქნებით ფანატიკოსები. მაგრამ როდესაც გართხილებული ხარ, მაინც სწორად მიდიხარ ასეთ ისე, ამიტომ ხშირად იოცნებით, დაისახეთ ვიზნები და ყველაფერი აგიხდება. მე ასე მგონია ყოველ შემთხვევაში, ხშირად ესაუბრეთ საკუთარ თავს და საყვარელ ადამიანებზე მხოლოდ და მხოლოდ პოზიტივის შესახებ. ადამიანებს პოზიტივის შესახებ. კითხვები თუ გავაგრძელო, სხვა გზა არ მაქვს. ხარის წელში დაბადებული ქალწულები რას უნდა ველოდოთ 2021 წლისგან? კი ბატონო, ქალწულებზე პრინციპში ვისაუბრეთ, მაგრამ თქვენ შემთხვევაში 12 წლიანი ახალი ციკლი იწყება, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ წელს უნდა ჩაიყაროს საფუძველი 12, აი რაღაც ისეთ მოვლენებს, რომელიც შეიძლება 12 წლის მანძილზე გაბევრდეს. გაიზარდოს. გააჩნია რას ჩაუყრით საფუძველს. აი თქვენზეა დამოკიდებული რას დათესავთ, რაი რას მოინტომებთ, რას დათესავთ. აი ზუსტად ეს წელი გაქვთ ამ კუთხით ძალიან ისეთი სასტარტო. ესე გეტყვით რა. ამიტომ აქ უკვე თუნდაც თქვენ ზიარი დამოკიდებული, რას მოინდომებთ, როგორ მოინდომებთ და როგორ დაიყვანთ აი ამ წელს, რომ მე უკვე ამ ყოლაფრის შედეგი წლების მანძილზე დაინახოთ. ნინი, დიდი მადლობა კითხვისთვის. ნუკის კითხვას რაც შეეხება, როგორი წელი ექნება დრაკონის წელში დაბადებული? ლომი ვარო. ნუ ამ შემთხვევაში წლის მეორე ნახევარი იქნება გაცილებით უფრო აქტუალური, იმიტომ რომ დრაკონი მაინც ფეიერვერკების ადამიანია, ლომი მითუმეტეს, ეს არის ადამიანი, რომელსაც ძალიან მნიშვნელოვანია საგარეო იმიჯი, კარგად უნდა გამოიყურებოდეს და პრინციპში ოვაციები ჭირდება აუცილებლად და შესაბამისად უფრო ზაფხულის პერიოდიდან მოყოლებული მას ექნება შანსი, რომ საკუთარი თავის პოზიციონირება უფრო აქტუალურად შეძლოს ფართო საზოგადოების წინაშე. თუმცა ლომებზე ვისაუბრეთ, მათ პასუხისმგებლობები ემოტებათ და ნუ ეს შეიძლება იყოს ახალი სიყვარულიც. აქვე გავაჟღერებ ლომი და ვეფხვი. ვეფხვის წელში ვარ დაბადებული და ლომიო, რადგან ლომზე ვსაუბრობდით. ხათუნა, დიდი მადლობა კითხვისთვის. ვეფხვის წელში დაბადებულები ცოტა მოუთმენელი ადამიანები არიან, ფეთქებადებიც არიან, მინდა გიყვე, ნუ ლომი მითუმეტეს ძალიან ისეთი ამბიციური და ფეთქებადია და ჩვენ რაც გავაჟღერეთ პრინციპში, რომ ლომებს მოუწევთ საკუთარი ეგოს ცოტა ესე ვთქვათ, მოთოკვა და გარკვეულ კომპრომისებზე წასვლა, ალბათ ყველაზე მეტად ეხებათ ვეფხვის წელში დაბადებულ ლომებს. ეს ისეთი წელია, როდესაც უნდა ვიჩქაროთ ნელა. ბატონო, თეას მადლობა. კურო კურდღელი როგორი გრძნობს თავს? კუროების შემთხვევაში კურდღელიც არის ესეთი ტიპის ადამიანები არიან, რომელსაც მაგათი ესე ვთქვათ დევიზი რა არის, იცით, ნუ იქნება ოღონდ ბუნტი. მოკლედ კურდღელს არ უყვარს აყალმაყალი, არ უყვარს გაუთვალისწინებელი მოვლენები, რყევები, რა თქმა უნდა, კუროს მითუმეტეს სტაბილურობა უყვარს. ამიტომ ძვირფასო ადამიანებო, რომლებიც ხარ ზუსტად აი ამ კომბინაციით დაბადებული, კუროები და თან კურდღლის წელში დაბადებული, ივლისამდე პერიოდი იყავით მობილიზებული, შესაძლებელია ძალიან ბევრჯერ მოგიწიოთ, შეიმუშაოთ გეგმა, გეგმა ბ, გეგმა დ, ანუ მოკლედ ალტერნატიული სულების მოძებნა მოგიწევთ და ნუ დაიძაბებით რა, ყველაზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დამიჯერეთ რაღაცა ძველს ხელს გაუშვებთ და კომფორტის ზონიდან გამოხვალთ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენი ცხოვრება დასრულდა. და მაინც კიდევ ერთხელ, რა რჩევებს მივცემდით ჩვენს მსმენელებს? ნებისმიერი ზოდიაქოს ნიშნით დაბადებულ ადამიანებს განვრჩევლად იმისა, საახალწლო ეთერი გვაქვს, არა, მივცემ ესეთ რჩევას. ტვინიც
ისეთივე კუნთია, როგორც დანარჩენი კუნთი და მინდა გითხრათ, როგორც სპორტ, ესე ვთქვათ, დარბაზში უნდა იაროთ კუნთები დაიყენოთ და კარგი სხეული ქონდეთ ესეთი ლამაზი, ზუსტად ასევე ჭირდება ჩვენს გონებას ვარჯიში, პოზიტიურ განწყობაზე, ესე ვთქვათ, ტალღაზე გადაყვანა. აკედან გამომდინარე და ხო რატომ ხდება ეს, ნახეთ, ჩვენ ტრამვირებულები ვიბადებით, ადამიანი უცლად ყოფი უკვე იღებს გარკვეულ ტრამვებს. Ну, ეს სხვადასხვა მიზეზით ხდება, ამაზე საუბარში ვერ წაგვიყვანს, მაგრამ ჩვენ ზუსტად ეს უნდა ვისწავლოთ, იმიტომ რომ ეს არის წარმატებული ადამიანის მთავარი ფორმულა, რომ ვასწავლოთ ჩვენს ტვინს, მივაჩვიოთ პოზიტიურ აზროვნებას და კრიზისშიც კი დავინახოთ შესაძლებლობები. იმიტომ რომ დამიჯერეთ, პრაქტიკაზეც გეუბნებით, ყველა კრიზისი ყოველთვის არის ტრამპლინი. ყველა კრიზისი ყოველთვის არის რესურსი, რომ ახტეთ უფრო მაღლა და დაინახოთ თქვენი თავი უფრო უკეთესი, უკეთესი მე გამოჭედოთ რეალურად, უკეთესი ადამიანი შექმნათ. აკედან გამომდინარე, მოკეთ ხელს ნუ ჩაიქნევთ და მიეჩვიეთ პოზიტიურ აზროვნებას. როდესაც რაღაც ისეთი ხდება თქვენ ცხოვრებაში, რაც სტრესავთ და მოულოდნელია და გონიათ, რომ მორჩა დასრულდა ყველაფერი, შეკითხეთ საკუთარ თავს, კითხეთ სამყაროს, რატომ მეძლევა მე ეს? თუ კი თქვენ ამას გაანალიზებთ, ძალიან მალე იპოვით პასუხებს, იმიტომ რომ ადამიანი სამყაროს ნაწილია და თუ კი თქვენ ენდობთ სამყაროს და ხედავთ შესაძლებლობებს, მიუხედავად იმისა, რა ხდება დღეს და ახლა ამ მომენტში თქვენ ცხოვრებაში, დამიჯერეთ თქვენს გარშემო მერე სამყარო იცვლება, იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც საკუთარ თავზე მუშაობს და შინაგანად იცვლება, მის გარშემო აუცილებლად იცვლება სამყარო, განურჩევლად იმისა, სადაც არ უნდა იყოს. გეთანხმები ამ სიტყვაში, რეალურად უნდა ხდებოდეს. საკუთარი ძალების ირწმუნეთ, იმიტომ რომ დამიჯერეთ, ყველა ადამიანი იბადება რესურსით და ყველა რესურსი არის ამოუწურავი და განსაკუთრებული და არაორდინარული. ნახეთ, ჩვენ დუბლიკატები არა ვართ. შეიძლება გაქვს, არ მაქვს მე და პირიქით. ამიტომ თავი არის იმაზე კონცენტრაცია, რა გაქვს თქვენ. აქედან დაიწყეთ. აი ეს რესურსი გააბევრეთ რეალურად და ნაცოთ იმისა, რომ ვიღაცას უყუროთ, ვიღაცა ჩემზე მეტად ჭყიალებს. თქვენ არ იცით იმ ჭყიალ ადამიანს უკან რა იმალებო და რამდენად რეალურია მისი სიბჭყიალე, ხომ? ან რაფასად უჩდება თუნდაც. შესაბამისად, ეს არის ჩემი რჩევა. იყო საუბარი, რომ აი სოციქსელებთან დაკავშირებით რაღაც სამომავლო გიქნება. იქნება უცნობი. ბევრი ცვლილება იქნება. ძალიან ბევრი ცვლილება იქნება. 21-ჩიც იქნება და მიმდინარე წლების მანძილზე ძალიან ბევრი გადაფასებები წამოვა, მაგრამ სიხშირე შეიცვალა ყველგან წერდნენ ამას, იგივეს გეტყვით მე და აქამდე თუ ადამიანები არ აქცევდნენ დიდ მნიშვნელობას, ნახე, ვიღაცაზე დავიბოღმე რაღაცა, მე წინა ვიღაცაზე შურის მაძიებლურ ფიქრებს ვატარებ გულში, დამიჯერეთ, ეს ეხა იქნება ესე თავმოხსნილი ბომბივით ჩვენს ორგანიზმში და აქედან გამომდინარე, ყველა ის ადამიანი, ვინც აი ესეთი თვისებებისკენ არის მიდრეკილი და ვერაფრით ხელს ვერ უშვებს, ნახეთ, ამ ეგოს, ძიმე ეგოს, ძალიან სერიოზულად დაისტრესება მინიმუმ, ნახეთ, ამიტომ ისწავლეთ გაშვება, ისწავლეთ საკუთარ თავზე მუშაობა, ადგილი მზის ქვეშ ყოველას ეყოფა და იმდენია მისახები, ხო, საკუთარ თავში, რომ აღარ საკუთარი თავით უნდა დავიწყოთ. კი, ნამდვილად. სოფია, მადლობის მეტი რა გვეთქმის, როგორც იტყვიან ხოლმე, ძალიან დიდი მადლობა ესეთ საინტერესო შეჯამებისთვის. დაუსრულებლად შეგვიძლია საუბარი, იმიტომ რომ შენ ისეთი მოსაუბრე ხარ, შეიძლება 24 საათი იჯდე ეთერში და მართლაც მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით გაამახვილო ყურადღება იმ ყველა საინტერესო დეტალს უფიქრდები, რაც ყველასთვის მნიშვნელოვანია. Fortuna G-ზე შეგიძლიათ ჩვენს ოფიციალურ ვებ პლატფორმაზე ამოიკითხოთ აი ეს ყველაფერი, რაზეც ახლა ვისაუბრეთ. Facebook-ზე რა თქმა უნდა ამ ყველაფრის ნახვა შესაძლებელი, ტელეკომპანია Music Box-ის ეთერში და კიდევ ერთხელ ჩვენ ოქროს და ბრილიანტ სოფიას ძალიან დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის. წარმატებული 2021 წელი თქვენ. ასევე ყველას.